მიშველეთ. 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 რა იყო ბობი, რა შეშინებული ხმა გაქვს რა არის რა. მიშველეთ. ვაიმე ბა! რა გაყვირებს? ლაშა რა გაყვირებს? პატა თავი. პატა რა გვინდა აქ? სად ხარ? აქ რა გვინდა? სად აქ რა გვინდა? აბა სად აქ? მიშველეთ. სადაა რა? რა ხდება რა? ო! ვაიმე, რა გვინდა აქ ლაშა რა? ისე დათვერით ხარა გაუსვათ ლაშა? ხო, ისე თქვენ დათვერით რომ არაფერი არ გახსოვთ, ეტყობა ბატონ. მე რომ მე მახსოვს ყველაფერი. რომ მოგიყვანეთ, ხო, ძლივს დაგაწვინეთ, ისეთი მთვრალები იყავი და მაგრამ ვეღარ გაგხადეთ მერე, ვეღარ გაგხადეთ. ისე ო, ეტყობა შენ დრო აღარ დაგრჩა რომ გაგეხადა ხო, გასაგებია ხო? ვაიმე ხარა გაუ იცი რა მაინტერესებს? იქ რესტორანში ფული ვინ გადაიხადა? ან ტაქსით რომ ჩამოვედით აქ ფული ვინ მისცე? მე მიმიცია. მიშველეთ. ვაიმე რა გინდა, რა გისვენოთ, რა გინდა ბოლო როგორ გისვენოთ, ტუალეტში გინდა თუ წყალი გინდა თუ ლუდი გესიამოვნება ცივი თუ არაყი რა გინდა? ბობი რა გინდა ვერ გავიგე. მიშველეთ. აი. არა, ეტყობა არაყი უნდა მას. აი ხარა, ხა ისე დოქტორ ხარა გაუშვა. ხო, ვაიმე. აა ბობი. მიშველეთ. აუ. ეხლა წარმოიდგინე ლაშა ეს რა დღეშია და გოგოები რა დღეში იქნებიან? გოგოები? მიშველეთ. აი სოფიც აქ არის, ხო? მოიცა ერთი წუთი და მოიცა ერთი წუთი დავფიქრდი. სოფიც აქ არის და თეკლაც აქ არის ლაშა და გვერდით ოთახში წვანან ეგენი ერთად. ვაიმე. ხო ბაბუ. ხო ბაბუ. ხო რა ყანაში, რა ყანაში. ხო? აი ხო ბაბუ. ხო არა, ხო ხუთნი ვართ, ხუთნი ხო. ორი გოგო, ხო. არა ბაბუ, რა სამი გოგო, ეგ ბიჭია შენ რომელზეც იძახი, ხო. ხო. კარგი ბაბუ, ხო ორი გოგოა, ხო ბაბუ, მადლობა, არაყი ვნახეთ, ჭიქები ვნახეთ, ყველაფერი ვნახეთ, დიდი მადლობა, ხო, კარგი ბაბუ. ვაიმე ლაშა, საყურე დავკარგე მე მგონი. არა, არ დაკარგავდი პატა, ხო ამბობდი ჭიბზე უნდა გადავიტანო და. კარგი რა ჭიბზე უნდა გადავიტანო, კარგი რე. მართლა ეგრე ვთქვი? კი, ნახე ბა. ჰაი, მე არა, არ მქონია გადავრჩი, ესე იგი მართლა დამიკარგავს გადავრჩი, ხო კიდე კაი რა ჭიბზე რას ეს ხო ნიკა რა შვებიდე? შენ და სესილი წუწაობთ? ნიკა არ დასველდე. ისე იწუწავე რომ არ დასველდე. როგორ აბა მე რა ვიცი, შენ თვითონ მოიფიქრე. კარგი, ჭკვიანად. აჰ, რა კარგია სახლში მარტო რო ვარ. ტელევიზორს წყნარად უყურებ. არ გავაღებ. არ ვარ სახლში. არ გავაღებ. არ ვარ სახლში. იქნებ ვინ არის? არ გავაღებ. აუ, თათია. თათია, წადი რა. გეხვეწები, წადი რა. წადი, წადი. ელენე, სახლში ხარ? მოდი, სახლში ვყოფილვარ. მე კიდე მივდიოდი უკვე. ლაშა სახლში, აი ნამცხვრის ფული მოუტანე. არა, ლაშა ხარაგაულშია წასული. უი, მარტო ხარ? ხო. იმიტომ გაქვს ეგეთი სახე, აა, გეშინია მარტო ყოფნის. მე გაგერეკა, მოვიდოდი, აგართობდი. რა ვიცი, არ მეშინია. კაი, კაი, არ ინერვიულო, მე არსად არ წავალ, სანამ ვინმე არ მოვა, რა. აი ფილმის ყურებას ვაპირებდი. კაი, ელენე, რა დროს ფილმია, გამოვრთოთ, მე გაგართობ. ჩემი და ხო იცი საბერძნეთში როა? ხო. ფოტოები გამომიგზავნა და დავათვალიე, რომ აი, ესე განმოვატკევ. ნახე შეხედე. აი ეს არის ჩემი და ხო მაგრა მგავს? მგავს? ხო. მე უფრო მგავს. არა. და ეს გოგო ესეც ქართველია, ნახე ჩემი დის და ქალია. აუ იცი როგორ მეცოდება, წარმოიდგინე მოხუც უვლიდა და მოხუცმა შეაცდინა და ეხლა ორსულად არის. იქიდან ხო გამოაგდეს. სახლშიც ვერ ბრუნდება და ჩემ დასთან ცხოვრობს და აი მე მაჩვენე. აი. ინდირა? შენ რა იცი ეგრე რო ქვია? აი მე თათია, ეს არის ინდირა ნუნოს შვილი. მოიცა რა მიხარი? ხო, რა მიხარი ორსულად არისო? რა გიждდება ნუნუ? აი მე თათია ნუნუ გაგიჟდება. მე დამალე, რა ვიცი, ნუნუ არ იყოს, არ ვიცი, შეინახე. აა, მოვსწრე ბატონო ფრიდონ გამარჯობა. შენ არ წასულ ხარ ხარაგაულში? არა. რატო? გადაგილევია გვიშია. კი, როგორ არა დავლიე. მე რატომ არ წახვედი ხარაგაულში? იმდენი დავლიე, რომ თავი ხარაგაულში მეგონა. მოიცა, რა მაინტერესებს, ცუდად ვარ თუ ხარაგაულში ვარ? არა, ცუდად ხარ ხარაგაულში? როგორ და? პატა აბაზანა სად არის შხაპი რომ მივიღო? ეხლა აქ როგორ არის იცი სოფი, ანუ ეს პატა გეტყვის. მოდი სოფი, მოდი. მოდი. აი იქ აივანზე გაიხედე, ხედავ პლასმასის ბოთლები რო დევს, ხედავ? ხო. მოკლედ ეგ საღამომდე მზეზე გათბება, ალბათ. ხო და მე შეგიძლია წაიღო და სასიმინდეს ქვეშ დაიბანო, თეკლა დაგისწორ. არა. თეკლა დაუთხი თუ რამეა შენ, ხო? ხო, აი ესეა აქ სოფი. ხო. ეხლა ხალხო იცით რა მაინტერესებს? ეხლა ჩვენ რო სვამდით. მაშინვე გადაწყვეტილი გქონდა რომ ხარაგაულში უნდა წამოსულიყავით თუ რა თუ არა, არა, მაგრამ სოფიკომ ეტყობა იცოდა სოფელში რომ მოვდიოდით და სათანადოდ გამოიპრანჭა. გადაგარჩინე კოღო იყო. მე არ მკბენენ კოღოები. ნუ ყურე ამას. შენ რანაირად გიკბენენ კოღოები? ჯერ მომისმინე ერთი წუთი ბობი. აქ არიან სოფლელი კოღოები, გაიგე? ხო, და რო გიყურებენ შენ უკვე გიждებენ ვინ არის, რანაირად რას გაკვლავ კოღოები ან შენ რა კოღო გიკბენს? პატა. ბატონო. თავს მინდა რომ ვუშველო და მერე? ლუდი სად ვიყიდო? სუპერმარკეტი სად არის აქ? პატა გეტყვი. ხო, მე ვეტყვი, მოდი აქ. მოდი. აი გაიხედე ეხლა იქ. ხედავ პირდაპირ ღობესთან მოხუცი ხალი რო ზის? ხო. ეგ ყიდის მზეს უმზირას და ტურბოს. გაიგე? მაგის გვერდზეა სუპერმარკეტი? არა, ბობი, ეგ ქალია სუპერმარკეტი, მიდი. კარგად გამოვიყურები? მას ისი თავია კარგი ლაშა რა დროს ეგ რა რა ხდება სოფი? იცი რა ხდება? ხალხმა ეზოში ქათმები დარბიან. ვაიმე არ არსებობს სოფელში. ზემო იმერეთში. მით უმეტეს ხარაგაულში ქათმებს ვაიმე ვერ დავიჯერებ. გაზის დარმოკო. პატა Wi-Fi გაქვს? არა სოფი, Wi-Fi არ გვაქვს, კარალიოკი და ვაშლი გვაქვს. უფ. ალო. დიახ, ბატონო პროფესორო. ლაშა, ლაშა. ესა თელავში რა გინდათ? რა? ჩვენ გითხარით რომ მანდ ვარ და ჩამოდითო? იყავით და ჩამოვალთ მალე. რა შემოვედი ახლა, დავჯდები, ხო? ესა რა ქვია, ჩემს ბესიკის ურეკავ და გამორთული აქვს ტელეფონი და ხომ არ იცი როგორ არის? აა, წეღან ველაპარაკე, კარგად არის. ხო, ძალიან კარგი. შენ როგორ ხარ თათია? რა იყო, რა სახე გაქვს რა, მოხვდა არავინ? თუ მშვიდობაა? აა, შენ ახლა ისე მიყურებ რაღაცას მიმალავ. მე არაფერს არ გიმალავთ, ელენე გიმალავთ, რომ ინდუ შვილი ინდირა ორსულად არის. რა? მართლა ელენე? ჰა? ყოჩაღ თათია, ყოჩაღ. ორსულად არის ინდირა. ხო, იმ მოხუცს ხო უვლიდა? ხო და იმ მოხუცს შეუცდენია. ნახე მოხუცი. არა ეხლა ისე რო კითხო, მოსავლელი იყო. აბა. ხედავ მოხუცი. და თქვენ მიგითხრათ. და ჩემი და საბერძნეთშია და აი ფოტოები რა ეხლა. აი, ეს არის ინდირა. ეს ფერძიმედ არის ნამდვილად ეხლა ეს. კი, ეხლა ნახეთ რამხელა მუცელი აქვს. რა ვიცი, შეიძლება დედამისივით ბოღმით არის გასიებული. ნუ ვიცი ის. არ იცის ხო? არა, რა ვიცი, არა მგონია. აი ეგ არის რა. როგორ დამცინოდა ბიჭო, ჩემ ბიძზე როგორ დამცინოდა აი ეგ არ უნდა დასინოს მას. რატომ? იმიტომ რომ შენც იგივე დაგემართება. აი ეგ არის. ეგ არის. მოიცე, თქვენი ბიჭიც არა კაცო, არა, არა. არ არის ღირსი, არ არის ღირსი, რომ მთელ სამეზობლოს გავაგებინო ინდირას ამბავი, მაგრამ არ შეიძლება. მე ხომ კაცი ვარ. კაცი ვარ მე. კაცი ვარ მე. არა და როგორ მინდა ქალი ვიყო ჯორიკა და ქალი. კარგი ხო ბატონო ფრიდონ, რა ვქნათ? რა ვქნათ? რა ვქნათ და დავრეკოთ საბერძნეთის საელჩოში. საზღვარზე დაცვა გააძლიერონ. ნუ არ შეეჭრათ. პატა, ისე კარგი სოფელი გქონია. ბოდიში. ანუ დღეს ვერ მივდივართ, ხო? მართლა ბოდიში. მას აღარ ამოვიღებ. მეზობლებო. აა, გიორგი. გამარჯობა. ბაბუა შენმა მითხრა რომ ჩამოვიდნენ და თეკლა გიორგი, გაიცანი ეს სოფია. სოფი. ეს ვაშლია. ამას ვერ შევჭამ. ჭუჭყიანია, გაურეცხავია, მოვიწამლები, აქ ექიმი მე შენ გეტყვი არის. მადლობა. ეხლა გხედავ სარკეში. გიორგი, გაიცანი ეს ბობია ფრიდონის ბიჭი. ფრიდონის ბიჭი? სურათი არ გადამიღოთ ეხლა. მადლობა ბობი რომ ჩამოხვედი დამაფასე. დიდი მადლობა, რა ვიცი. რა მოწყენილები ხართ, არა გაიგეთ ხომ? ჩემი დიდი ბაბუა რომ გარდაიცვალა თქვენც ხო? რა ვიცი, სამსონი ბაბუა მოკვდა? ხო და არ იცოდით? აუ ნელ-ნელა უნდა შემომეპარებინა, გული გაგიხეთქეთ. ვაიმე, სამსონი? სამსონი. რამდენი წლის იყო? 108. ო! რა? უფ რა, 108 რა არის თქო ეხა, მაგას უნდოდა ახლა სიცოცხლე აბა. ჭირის უფალი კაცი ვარ და ნუ მაცინებ. აბა გაიკეთეთ ეხლა ესენი, გაიკეთეთ ყველა. რა? გაიკეთეთ. გაიკეთეთ. აა, ისა, სოფიკო გაიკეთე, შენ კაბას მოუხდება სამსონი. რა მაგარი პრიკოლია. შენ ხო გახსოვს პაატა, სამსონი ბაბუა. სამსონი ბაბუა როგორ არ მახსოვს, რას ლაპ მაგას რა დამავიწყებს. ხო მახსოვს ხო ბავშვები რო ვიყავი და ბლის ხეზე რო ავდიოდით ხოლმე. ხო ქვევიდან ქვევს რო გვესროდა ხო. მახსოვს ხო. ესე დადგებოდა ხოლმე ქვევიდან ქვევს გვესროდა ჩამოთე ეს რო გვეუბნებოდა ხოლმე რომ ჩამოვიდოდი ჩვენც, ჩამოვიდო და გაეთრე ეხლა, გაეთრე და მოვდიოდა მერე ჯოხი და ხო სამსონი ბაბუა. მაგარი კაცი იყო. მაგარი, საყვარელი ტკბილი რა. შვილო, ბესიკი, ხო, ისა, ღვინომ რომ არ გაგათროს. ხო, ღვინომ, მწვანილი უნდა ჭამო. რა? ხო, კი, მოგიკითხათ სულ ყველა. ჩემგანაც მოიკითხე. ხო, მოგიკითხეს. ხო, შვილო, ბესიკი ძალიან გთხოვ ჭკვიანად იყავი რა. მამა გენაცვალოს. ახლა ხარაგაული ამსტერდამი არ გეგონოს. ხო. კარგია ბატონო ფრიდონ რო უთხარით, რა ვიცი, არაერიოს მაინც. შენ რა გეუბნები? ხო. ელენე, მობრძანდით, დაბრძანდით. მე ჩქარება საუკეთესო ბალი მოგიტანე. ცოტა წვრილია, სიტკბო ცაკლია, მაგრამ არა უშავს. რაიმე რა გაკუთვნებოდით? ჩუმად არ მოგიტანე, ფრიდონმა არ დამინახოს მეთქი, თორე ხო იცი მეტყოდა მე რატო არ მომიტანეო. მიუტანდი, როგორ არ მიუტანდი, მაგრამ მაგისი შვილი ბალსაც ყურებზე დაიკიდებდა. ხო, იცი ბატონო ნუ აქ ხარ? უი, ფრიდონ, აქ ხარ? აქ ვარ, კი. კიდე კარგი რამე ისეთი არ თქვი შენ წითელ თავაშვილზე. ხო, ჩემი შვილი წითლად იღებავს თმას. კი, საყურეს უკეთია. კი, აბა რა, აბა რა. აბა რა. თუ არა ჩანს. სად არის ეხლა ცხვირი ხომ არ უნდა გაიხრიტოს? არა, ცხვირი არ უნდა გაიხრიტოს. ხარაგაულშია მამა ენაცვალოს. აა, წაიყვანეს ხო ეგ ხარაგაულში? შეიძლება დაიტოვონ იცი ფრიდონ? რატო? რატო და ბოსტანში დააყენებენ და საფრთხობელად რომ კიდევ მაინც კარგია. ბავშვი სად არის ბალი აჭამე? კლასელთან არის წასული. მარტო? დედა, როგორი თაობა წამოვიდა, რაღაცნაირი სხვანაირი რა. ხო, გეყოლებათ. შვილი და თქვენ სხვანაირად ილაპარაკებთ. ვაიმე, ჯერა დროსია, ჯერ ჩემმა ინდირამ უნდა ისწავლოს. ისწავლა უკვე. ასწავლეს. გიორგი რამე აწუხებდა? ხო, აი ბოლო პერიოდში თეკლა დასუსტდა უკვე. აა, ბოლო დღეები ხო? არა, ეგ ბოლო 30 წელი უკვე დასუსტდა. და რამ მოკლა? გული გაუსკდა და. მოი, მოიცადე, როდის დაიღუპა? სამი დღის წინ რა. აა, ხო, არა, მე ვიფიქრე, რომ მეთქი ბობის დანახვაზე ხო არ გაუსკდა გული. კარგი რა, კარგი. გეუბნები ჭირის უფალი ვარ და ნუ მაცინებთ ეხლა. ო გიორგი მომისმინე, რამე დახმარება ხო არ გინდა? არა, მეზობლები მეხმარებიან იყოს. აი ზოია ხო იცი ზოია? ზოია, კი, ზოია. ან ანზორასწოლი ზოია, ხო. აი იმან მითხრა რომ თევზი მაქვს გასაკეთებელი და ვერ ვასწრებო და რა პრობლემაა, გოგოები დაგეხმარებიან, არაა პრობლემა, ხო? არა, იყოს. არა, იყოს. ეხლა თუ არ მეშვებით, წამოდი, აბა წამოდი. რა? მოდი ეხლა არ იშლიან თავისას და წამოდი. მოდი შენც წამოდი. მე ეხლა მე თუ მოვდივარ, შენ რატო არ მოდიხარ? ხო, კარგად უთხრა, წამოდი. აი ხო, აი ბილიკს ხო ხედავ? ხო? კი. აი ბილიკს ბოლომდე გავუყევი, მერე მარჯვნივ და ზოია იკითხე, აბა წავა. ხო, კაი. აი, მოგვკვა. აი. რა იყო ეხლა გამაგებინე, რა იყო? რა. რა არის? რა? ხო. რა? არა, პრინციპში ეხლა გიორგის ნამდვილად დასჭირდება, იმიტომ რომ მაინც დეპრესიაში ადამიანი ნერვიულობს ბაბუის გარდაცვალებას და რა არის? კი ბატონო, რა ვიცი, თანახმა ვართ. არაფერი, ჰოლანდიიდან ჩამოვიტანე, ძალიან მაგარია რა. ხო, რა ვიცი, აბა. აბა, აბა, ეგ გამორიცხულია, ეგ მე მაგას არ ვეწევი, არ მოვწევ და ის მეორედ არ მითხრათ ეგ, კარგია? რა თქმა უნდა. ხო ბატონო ნინო, იცი არ გინდათ ბებია რო გახდეთ? ვაიმე არა ელენე, ჩემმა ინდირამ ჯერ უნდა ისწავლოს, მერე დაამთავრებს, მერე ჩამოვა აქ, მერე გაიცნობს ვინმეს კარგს, გაყვება ცოლად და მერე გვეყოლება პატარა ბავშვი. აა და ეს თანმიმდევრობა აუცილებელია? არა, არა. არა ელენე, აბა რა, ესე მენატრება ჩემი ინდირა ენაცვალოს დედა ერთი წამითაც რომ მაჩვენა, ალბათ გული გამისკდებოდა სიხარულისგან. კი, გაგისკდებათ გული. სიხარულისგან, სიხარულისგან. ქალბატონო ნუნუ, როგორ არის, როგორ? ძალიან კარგად ფრიდო. ხო, კარგად უნდა იყოს, კარგად. ახლა ხომ ორნი არიან და. ნუ რას ამბობს რა ორნი რას? ქალბატონო ნუნუ რას ამბობს და აი ინდირამ ბერძნული ხო იცის? გადასარევ. ხო და გამოდის რომ ორი ენა იცის, ქართული და ბერძნული და აი გამონათქვამი რომ არის ასეთი რამდენი ენაც იცი, იმდენი ადამიანი ხარო. აი მაგისი თქმა უნდა და ბატონო კი! მაგის თქმა მინდოდა, კი? ხო, და შენი ბესოს გადამკეთს ლაპარაკი დაგავიწყდა, ხო? ქალბატონო ნუნუ, რა მინდა გკითხოთ, აი ყველა რომ თქვენს შვილზე, თქვენს ინდირაზე ლაპარაკობს. ასეთი სამაგალითო როგორ გაზარდეთ? ოჰ, მე რა, თვითონ არის, იცი, რასაც ხედავდა ყოველთვის იმას აკეთებდა. აი, ყოველთვის ჩემ იცი, აი, ყოველთვის ჩემგან იღებდა მაგალითს. ენაცვალოს დედა ძალიან მიჭირს ჩემი შვილის ქება, მაგრამ მართლაც საუცხოო შვილი მყავს არაჩვეულებრივი წესიერი, ზრდილობიანი, კარგი გაზრდილი, პატიოსანი, ნამდვილი ქართველი. იცი როგორ ენატრება საქართველო ენაცვალოს დედა ყოველ თვე უგზავნი მწვანილ, თხემალს, ხაჭაპურებს. ჯავე გაუგზავნეთ. ეს სიამოვნება ალბათ. გაუგზავნი, გაუგზავნი რატომაც არა. თეკლა. ბატონო, გძინავს. არა. ხომ არ გეშინია? არა. შენ? არა, რისი უნდა მეშინოდეს? თეკლა. კარგი რა, რანაირად დამიძახე, გული გამისკდა. ვერ ვიძინებ რა, რამდენჯერაც ჩამეძინა, მე სიზმრება რომ თევზები მოდიან და მფრიკავენ. ვერც მე ვერ ვიძინებ, რაღაცა მოუხერხებელი ლოგინია და მე მგონი პატარა მაქვს. გინდა გაგიცვალო? მართლა? ხო, მე მაინც გამხდარი ვარ და ადვილად დავეტევი. არა იყოს. ხელებიდანაც თევზის სუნი ამდის და მე მგონი თბილისშიც ამივა. ხო, მერე რა, თბილისში რომ ჩავხვალ, თქვი რომ ივ სენ ლორანის კალმახი გასხია. ბალიშიც გათლის ბუმბულისგან არის გაკეთებული, რა საშინელებაა. თეკლა, წარმოიდგინე, ზუსტად ერთი კვირის წინ ვიყავი პარიზში, ვსეირნობდი შანზელიზეზე და ახლა ვარ ხარაგაულში. 108 წლის კაცის პანაში. ხო, ის პარიზიდან ხარაგაულამდე ერთი ნაბიჯია. ხო არ გეშინია? არა, სოფიკო, რისი უნდა მეშინოდეს, რა არის საშიში? ამ სახლში ჩვენს გარდა არავინაა. გვერდით მეზობლის სახლშიც არავინაა. მეორე მეზობლის სახლში მიცვალებულია და ტყიდან ტურების ხმა ისმის. თეკლა, ტურები რომ შემოგვივარდნენ, რა ვქნათ? იცი რა ვქნათ, გუშინ შენ რომ ყელსაბა მიგეკიდა, ეგ დავკიდოთ კარებზე და ავისულები დაფრთხებიან. შენი ბეჭედი ხომ არ ჯობია? რა ხმა იყო? ვაიმე არ ვიცი. ის სოფიკო, შენ რომ გუშინ უგემოვნო კაბა გეცვა, ეგ ისევ გაცვია? ვის ახლოდან ნახავ რა. მოდი, ამეც მაინტერესებს როგორი საყურე გიკეთია. ხო ვაიმე რა უგემოვნოა, რა საშინელებაა. შენი საყურეც ღარიბული და ბანძია. გეშინია? კი, მაგრამ შენი კაბა მაინც უგემოვნოა. შენი საყურეც. ბაბუა ჩემმა კიდე მითხრა რომ რო გაიზრდები მერე გასწავლი დამყნობას. ხო, აი, კარგი, ხო, კარგი, ხო დავინახე. ხო, რა დავინახე. მიდი, მოყევი. ვაიმე, რა მოყევი, კიდე მოყევი, მიდი. აი, ლაპარაკო, პირი მიშრება, მაგრამ რა გიშრა, ხო, იმდენი იწერა, რომ ძნელი გამოგიშრა და აღარ აღარ დარჩა არაფერი, ხო, მიდი. აუ, წყალი საიდან ძმურად, ჰა? ბაბუა შენის ოთახში იდო. თავი თავთან ღვინო ცუდებს. ხედავ გიორგი, როგორ მიდის წინ ქვეყანა, ბაბუა შენს ღამეს უთერებს უკვე პანკი. პანკი, პანკი რა იყო, პანკია. ხო, კარგი გვეყოფა ეხლა. გავიგებთ. კარგი, მორჩეთ ეხლა, მორჩეთ. სირცხვილია რა მორჩეთ მართლა რა არის. რა არის სირცხვილი? რა არის და გვერდით ოთახში მიცვალებულია, ჩვენ კიდე აქ ახახა ხუხუ რა. ეგ ხო, მაგრამ თვითონ სირცხვილი რა არის? აი, კარგი ეხლა. აი, ნუ იცინით ხო, თორემ მეც კარგი მეჩინება ეხლა ნუ იცინი რა, რაღაც რატომ იწევ? მე გეკი არა. კარგი გავჩერდი. მორჩა გავჩერდი, ჰა. ეგ რა, რას აკეთებ რა? თუ ჩემ მოვუპრუწე თორემ ის რო ვაღებ ეს ცხოვრობ მეჩინება გაინტერესებს როგორ აჰა. მოპრუწე, ხო. არა. მოიცადეთ ხალხო, ვიღაცა მოდის უკვე ეხლა, მაგრამ დადის ეს ხალხი რა, სირცხვილია რა. კარგი, მოდი. ის ხო არ მოდის თვითონ. აბა შეხედე უკვე. კარგი, ამის მაინც არ იყო. ამის მაინც არ იყო. კარგი, გიორგი, დაწყნარდი, კარგი, გიორგი. ვინ არ მომკვდარა, ვინ არ წასულა. ნუტირი ხარ გიორგი, ნუტირი ხარ, ვინ არ წასულა. იმ ქვეყანას ვინ არ წასულა, წავა ისეთ ნახავს თავისიანებს, მაგრამ ისეთი ბედია შეიძლება ვერც იცნო ეხლა. აი, ბობი, ძალიან მეტყობა რომ ეს მოწეული რომ აქ. კი, თვალები გაქვს ჩაწითლებული. მე შენ ისე გეტყობა მოწეული რო ხარ, რომ თავიც წითელი გაქვს. მართლა ერთი წამით შეხედე რას გავს, შეხედე. შენ შეხედე ეს რას გავს? კარგი, ეხლა მეყოფა. აი, კაი, აბა ბიჭებო, კაი. წავედი მე თორე ხვალ იმდენი საქმე მაქვს დავიძინებ და თქვენ არ წამოხვალ. არა, წადი ხო, წადი. ღამეს გაუთენებ. მარტოა კაც სირცხვილია. კარგი ხო? სირცხვილია მარტოა კაც, წამოდი გავიდეთ იქ. გავიდეთ, არ დამიწყე ძილი და მე მეძილი. ხო, არა, არავის არ ძილი. ხო, კი. სკამებზე მევწვევ და გასწავი. უყურე. ე დამელოდე. სამ. პატა. სამ. პატა. ლაშა. პანკი ბიჭი. ამათ ვერ გავაღვიძებ ეხლა. კოტე ბაბუ, გიორგი ვარ კოტე ბაბუ. ეხლა პაატა და ბიჭები ჩემთან არიან, ხო? ძინავთ ამათ ვერ ვაღუწებთ და ბაბუა ჩემი თავის ძველ სახლში გადავასვენეთ და იქიდან იქნება გასვენება. როგორ? არა, ხო ამათ არ იციან და თქვენ თუ ეტყვით. ეტყვით, ხო? კარგით, კარგით, მადლობა. სამსონ. ლაშა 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 გაიღვიზე ლაშა ლაშა გაიღვიზე გიორგის ბაბუ აღარ არის ლაშა გაიღვიზე. ვიცი პაატა ვიცი ხო. აი იცი ლაშა გეუბნები აღარ არის ისი აღარ არის რომ მართლა აღარ არის. ვაი! ვაი! ვაი სად არის? გითხარი არ არის. სად არის? მე რა ვიცი, მე რას მეკითხები, მე რა ვიცი სად არის ლაშა, მე რა ვიცი აქ არ იყო, მე რა ვიცი სად არის. კი, ბესო ხარ თუ ბობი ხარ თუ რა ადექი, მკვდარი აღარ არის, მკვდარი აღარ არის, მკვდარი გაქრა, ადექი კაცო, რაღაცა ავკარგეთ კაცო, ავკარგეთ. მკვდარი ავკარგეთ. აი, იქნებ დაკრძალეს რა. რა დაკრძალეს კაცო? კი, პირველის ნახევარია, კი. ხო, პირველის ნახევარი დილის 7 საათია. ვაიმე უკვე ხომ მიკეთიეს. ვაიმე, ვაიმე ეზოში არავინ არ არის ლაშა რა ვქნათ რა გავაკეთოთ ჰა? არ ვიცი, ვაი რა ვაიმე. რა უთხრათ იმ ხალხს ეხლა სამცოცხალს შეგვაბარეს ერთი მიცვალებული და დავკარგეთ რა უთხრათ? რა ქვია დავკარგეთ. აღარ არის და რა უთხრათ, აღარ არის, ჰა, აღარ არის, ჰა, აღარ არის, ჰა. რას ქვია დავკარგეთ, რეებს ლაპარაკობ თქვენ. იქნება არ იყო ძალიან მკვდარი. ეს ვერ არის, ხო იცი? ვერ არის, აბა რა რეებს ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? მერა ვარ და არის არ არის, ხო არ არის? რას ქვია არ არის, კაცო, რას ქვია არ არის, აქ იქნება სადღაც. ლაშა. ლაშა. ხო. მომისმენ, იქნება გვემალება, ჰა? რა? იქნება აი ხო შეიძლება რომ გვემალება და უნდა რომ უცბად გამოხდეს და შეგვაშინოს, ჰა? ხო არ შეიძლება ეგეთი რა? შეიძლება. ისა. გამარჯვებულო გამოდი. გამარჯვებულო რა? მიცვალებულო გამოდი. ხო, გააკეთე, აბა რამე პაროდია. გააჩერე. რა პაროდია? შენ ნორმალური ხარ საერთოდ კაცო, რას ლაპარაკობ? რა პაროდია, რის პაროდია? რეს ლაპარაკობ? შენ არ ამბობდი მიცვალებულების არ მეშინიაო? მიცვალებულია ახლა ეს, ა? რა ვქნათ ლაშა, რა არ ვიცი, რა უნდა ვქნათ, არ ვიცი, არ ვიცი. მე ვიცი რა შიც არის, მივხვდი ეხლა რაც ხდება. რა ხდება? რა და უხელი ისე ვიცინოდით რომ რატომ შეწუხდა კაცი და წავიდა, დაიღალა. დავღალეთ ალბათ, რა ვიცი. შენ ნორმალური ხარ, მე ლაპარაკობ, რას ქვია? მოიცადეთ ეხლა არ გვინდა პანიკები, არ გვინდა. მოდი ლოგიკურად ვიმსჯელოთ და რა ესე ფიქრით მივყვეთ და ისა. ხო, ნუ ფაქტია რომ წავიდა. აღარ არის. ვაი, ფაქტია, ხო? ხო. არა, მე მაინც მგონია რომ შორს ვერ წავიდოდა. და რა იცი? რაც ქვია რა ვიცი, კაცო, 108 წლის არის თან მკვდარი, რაც ვიცი. არ არის. ო, რა ვიცი, არ ვიცი, რა ვიფიქრო, აღარ ვიცი, კაცო, რა ვიფიქრო, აღარ ვიცი, რა ვიფიქრო. თუ წავიდა, წავიდა, კარგი, მაგრამ ეს კუბოს წაღება რაღა იყო ეგ რა. არ ვიცი რა, არ ვიცი რა. გეუბნები რა, არა ხო მე ხო ვიცნობდი არა, სიცოცხლეში ხო უცნაური კაცი იყო, მოკვდა და მაინც არ მოიშალა ეს უცნაურობები. რა კურნობა ეს რა გააკეთა ეს რა? შენ ნორმალური ხარ, მიცვალებულზე ეგრე ლაპარაკი შეიძლება? და მიცვალებული რომ დადის ეგ შეიძლება? მოვიფიქრე. გამოვიფიქრე. მობილურის ნომერი გავიგო, დაურეკოთ და გვეტყვი სად არის, ჰა? ეს ვერ არის, ხო? მე რა ეს ლაპარაკ აზრზე მოდი. რემს ლაპარაკობ, შენ აზეზე მოდი გეუბნები. აღარ ვიფიქრებ. რემს ლაპარაკობ, შენ რა მობილური მკვდარი გადგა და წავიდა, რა ფიქრდი რა ხდება შენ? კარგი, მაშინ ის მაინც გავიგოთ სად წავიდა, სად შეიძლებოდა რომ წასულიყო. პრინციპში მართალია, იცი რაღაცა არის ეხლა. ერთი წუთი და მაფიქრეთ ეხლა. აბა სად შეიძლებოდა რომ მე ხო ვიცნობდი ამას, სად შეიძლებოდა რომ წასულიყო. არა, მე ვიცი ხო. არა, იმასთან არ წავიდოდა ნაჩხუბარია, იმასთან არ მოიცა. აბა ვისთან? ვაიმე. ეხლა ეს სულ ბაბუა ჩემთან წავიდა და მდინარეს თავზე დაადგა, იცოდე მოუკრავ ვეცვლი რაღაცა. არ გააკეთოს კაცი არ დაირულოს. თავს ვეცვლი გეუბნები ეგრევე. მე მოკლავ? რას მოკლავ? რა გჭირს შენ, ვირას გაიგებ შენ რა მოგივიდე ეხლა. არ ვიცი რა გიორგის რა უთხრათ, რა გიორგის რა უთხრათ, კაცო, ეხლა რა გამო ისე დათარსულია ეგ ბიჭი. ეგ ბიჭი ეგ დათარსული, ქორწილი და პატარძალი გაექცა, გელეხი და მიცვალები. არ ვიცი, ლაშა, არ ვიცი და მე სერიოზულად ვფიქრობ, ეგ ერთი სანერვიულო და მეორე კიდე იმაზე ვფიქრობ, რომ ამდენი ხალხი ჩამოვიდა ამხელა გზიდან და რა უნდა უთხრა, ეხლა მიცვალებული წავიდა, ქელეხი აღარ იქნება. ქელეხი აღარ იქნება, როგორია? ვაი, ვაიმე გამიწყდა გული ცოტა ხო. რა გჭირთ, რა სახეები გაქვთ? არ გეძინათ ხო? ჩვენ ვერ დავიძინეთ მთელი ღამე რაღაცა ხმები გვესმოდა, გვეგონა რომ ვიღაცა დადიოდა. თეკლა, ეხლა დაძაბე, გონება დაძაბე და იქნებ გაიხსენო, აბა საით მიდიოდა ეგ ვიღაც. რა მოხდა? რა მოხდა კაცო? რა მოხდა? რა მოხდა? რა მოხდა კარგი. არა, რა უნდა მოხდა, აი მკვდარი აღარ არის, რა უნდა მეტი რა უნდა მოხდა. ხო, არის არ არის, აბა სად არის? წავიდა. კარგი არ შეგვხვდა გზაში და გული გამიწყდება. აი, ერთი წუთი მოიცადე, მართლა წავიდა თუ გაგიჟდით? იმედი მაქვს გავგიჟდით და სოფელში ორ ღობეში არ დადის რაღაც 8 წლის მიცვალებული. საწყალი კაცი მაგის გაშვება ალბათ სიცოცხლეში არ შეიძლებოდა მარტო და ეხა თავს რამე არ აუტეხოს რა. რა უნდა აუტეხოს? რა ვიცი, მიცვალებულია ტვინი ხო არ უმუშავებს. შენ რაღაცა ვერ ხო რაღაც გაჩე ეგ ნერვს მიშლის გეუბნები. აუ სურათები დავრჩა და სად უნდა შეამჩნია? რა ვიცი, თქვენ რა ღრმად გეძინათ, ვერც გაგაღვიძეთ, ვერ გაიგეთ ხო ბაბუა ჩემი რო გადავასვენეთ? რა? რა გადაასვენეთ? ხო, თავის სახლში გადავასვენეთ და იქიდან იქნება გასვენება რა. ეხლა თავის სახლში თან მკვდარია? ვაიმე, ვაიმე რა მაგარია! ვაიმე რა მაგარია! ვაიმე რა მაგარია? ხო, ამას ვიულობ, ხო, კარგი. ხო, ბაბუა შენი რო მკვდარია მაგას ულობ. რა მაგარია? ვაიმე. ბატონო ფრიდონ, ელენე ვარ. ელენე. რა? კაცო რაღაც ახალ სპექტაკლს ვაკეთებთ. მოხუცი კურდღელი და მწვრთნელი მონადირე, ვრეპეტიციობთ. გასაგებია ბატონო ფრიდონ, ლაშამ დარეკა ხარ რა გაულიდა, ხალ ჩამოვალთ არ ინერვიულოთო. ხო, კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. კარგი. ელენე, ვაიმე. რა მოხდა? ვაიმე, ელენე, საპრეზიდენტში მივდივარ, ვაიმე, შვილო. მშვიდობაა? კი, მშვიდობა, ჩემთან, მშვიდობა, კარგად ხარ, კარგად. 3-4 დღე არ ვიქნები ქალაქში და სახლს მიმნიხევდე, კარგი? ებზარი კარებს ტოვებს ხოლმე ღიას და ძალიან გთხოვ, ხო ჯერ გამოშტერებული კაცია და მიაქციე ყურადღება ვაიმე შვილო. ქალბატონო, დაგეხმარებით თუ რამე შეგვიძლია დაგეხმარებით. აი შენ ვის უნდა დაეხმარო, აი შენ? არაფერი, ჩემო იმდი რამ დაამთავრა სწავლა და უნდა ჩამოვიყვანო. წავედი და მაგის ლექტორს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. წავედი. ეს უნდათ კიდევ ბერძნებს? ისედაც რა დღეში არიან? დაიგო, ალბათ.